სიტყვებაი სავეშენ და ფრთხილად იღავ ყოველსა შინა და კეთილი გონებაი ღმრთივ შვენიერად შეიმოსე. აღმოიფსე ჭურისა მისგან რჩეულისა გამოუთქმალნი საიდუმლონი და სარწმუნოებაი დაიმარხე და სწორის რბა მისთან აღასრულე მამაო წმინდაო ტიმოთე. ევედრე ქრისტეს აღმერთსა შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. დღეს ახალი სტილით 4 თებერვალს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოციქულ ტიმოთეს, ღირს მოწამე ანასტასის პარს და წმინდა მოწამეებს, ეპისკოპოსებს მანუელს, გიორგის და ლეონტის, ხუცებს პეტრესა და პაროდიოს, ასევე სიონიოს, გაბრიელს, იოანეს, ლეონტის და მათთან ერთად სხვა 37 წამებულს. სიტყვა მოციქული წარგზავნილს ნიშნავს და წმინდა წერილში ამ სიტყვით ღვთის ნების აღმსრულებელი ადამიანები მოიხსენიებიან. უპირველეს მოციქულად კი თავად მაცხოვარი უფალი იესო ქრისტე წარმოგვიდგება, რადგანაც მან ჩვენი სულების სახსნელად კაცობრივი ბუნება შეიმოსა და უამრავი ტანჯვა, გვემა და ითმინა ჩვენი ცოდვების გამო. წმინდა მოციქულთა თავი პავლე ამბობს: განიცადეთ მოციქული იგი და ღვთელთ მოძღვარი აღსარებისა ჩვენისაი, იესო ქრისტე. მოციქულებრივი ღვაწლისა და ეკლესიების დასაარსებლად მაცხოვარმა გამოირჩია თავისი 12 მოწაფე. ჭეშმარიტი სარწმუნოების გადაგება მათ გარდა სხვა 70 მოციქულსაც დაევალა. მოციქულები რჩეული ადამიანები იყვნენ, ოღონდ არა განათლებითა და ცოდნით, არამედ სისპეტაკითა და გულის სისუფთავით. საღმრთო მადლით აღსებულები ყველგან ქადაგებდნენ ქრისტეს მოძღვრებას, აღასრულებდნენ სასწაულებს და თავიანთი მოძღვრის მსგავსად ციცოცხლეს მოწამეობრივად ასრულებდნენ. მოციქულებრივი მოღვაწეობის გამგრძელებლები დღეს ღვთისმსახურები არიან. წმინდა მოციქული ტიმოთე 70 თაგანი გახლდათ. ის ქრისტიანობაზე წმინდა პავლე მოციქულის მიერ აღსრულებულმა სასწაულმა მოაქცია, რის შემდეგაც მისი განუყრელი თანამგზავრი და საყვარელი მოწაფე გახდა. წმინდა პავლეს ეპისტოლეებიდან ორი სწორედ ტიმოთესადმი ამიწერია. მას მოძღვარი საყვარელ შვილს უწოდებს და მის ერთგულებას მადლიერებით იხსენიებს. ეპისტოლეში პავლე მოციქული დიდი სიყვარულით ასწავლის და მოძღვრავს თავის სულიერ შვილს. უდიდეს ცხოვრებისეულ გამოცდილებას უზიარებს და უცხადებს, როგორი უნდა იყოს ჭეშმარიტი მღვდელმთავარი. ნუ დებხობ, რომელი ეგე არს შენთანა მადლი, რომელი მოგეცა შენ წინაისწარმეტყველებითა დასხმითა ხელთა ხუცობისაითა, წერდა პავლე მოციქული თავის უსაყვარლეს მოწაფეს. მოციქულთა თავმა პავლემ თავის სულიერ შვილს 65 წელს ეფესოს ეპისკოპოსად დაასხახა. საპყრობილეში ყოფნისას მან ერთგული მეგობარი ტიმოთე თავისთან იხლა. წარმართების მხილებისათვის გააბებულმა კერპთმსახურებმა წმინდა მღვდელმთავარი ტიმოთე გვემეს, მიწაზე ათრიეს და ქვებით ჩაქოლეს. მისი უხრწნელი ნაწილები მეოთხე საუკუნეში პატივით გადაასვენეს კონსტანტინოპოლში და წმინდა მოციქულთა სახელობის ტაძარში დააბრძანეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო.